მიყვარხართ და მიხარია როცა თამრიკო მიამბობს ხოლმე თვითოულ თქვენგანზე ვინ რა მოიწერეთ რა თქვით რა სურვილები გამოთქვით ან და რა სურათები გამოგვიგზავნეთ მადლობელები ვართ ამ ერთგულებისათვის მე მინდა ვიდრე დავიწყებ მიესალმო ყველა თქვენგანს ამოვწერეთ თქვენი სახელები და აი რაც მოასწარი გვანცა და ნინო ანა ლელა მაკა თამარი და მარიამი თამუნა ნინო ხატია ეკატერინე ინგა ქეთინო სალომე თეონა თამარი თამუსი ნატალი თიკო ნათია სოფიკო მაია მარი ეკა მზია გიორგი მზეო ია ლალი ეთუნა ლელა და მადონა თუ იმე გამოვრჩა ძალიან გთოთ მაპატიო შემოჯერფასებო იმიტომ რომ ვეღარ მოასწარი ყველა სახელი სამოწერა შვენიერი სახელები გაქვთ შეისწავლეთ თქვენი სახელების მნიშვნელობა შინაარსი იმიტომ რომ არც ერთი სახელი არ არის უაზროდ მოგონებული და ეცადეთ საკუთარი სახელი გაამართლოთ რაც მას შინაარსი აქვს აი ჩემი სახელი მაგალითად შალვა ქართული სახელია თქვენ იცით რომ ორი წმიდანის კი არსებობს მართლმადიდებლურ კალენდარში შალვა ორი შალვა მაგრამ სახელი ებრაული წარმოშობისა და ნიშნავს გამარჯვებას აი მე მინდა რომ სწორედ ამ გამარჯვების ცხოვრებით ვიარო ყველგან და ყოველთვის ასე რომ სახელი უნდა გავამართლოთ ხოლმე ახლა რას გთავაზობთ მე თქვენ გთავაზობთ რაც ძალიან ხშირად გამიკეთებია და რასაც კარგი შედეგი აქვს ხოლმე ამას ქვია რელაქსაციური აღქმა ეს ასეთი ფსიქოლოგიური აქტია რელაქსაციური აღქმა რელაქსაცია აი მოდუნებულ სხეულის მოდუნებულ მდგომარეობაში სინამდვილის აღქმაა თქვათ მოადუნე მთელი სხეული დახუჭე კიდეც თვალები და უსმენ იმას რაც გარებოდან მოდის ან ვიღაცა გელაპარაკება ან მუსიკა ისმის ან ერთის და მეორეც და სხვა ამგვარი ასეთ რელაქსაციურ ანუ მოდუნებულ მდგომარეობაში აღქმული მასალა ძალიან დიდხანს რჩება ცხოვრებაში შეიძლება იმ წამს აღარც კი გახსოვდეს მაგრამ გადის დრო და ქვეცნობიერებიდან ეს ყველაფერი ისევ ცნობიერში გადმოდის და რაღაცა კარგს გიკარნახებს ახლა მე რასაც თქვენ შემოგთავაზებთ 7 რჩება 7 კანონი ეს თქვენთვის უცხო არ იქნება ზოგიერთი რაღაცა თქვენ უკვე კარგად იცით ამიტომ შეიძლება გამეორება იყოს და შეიძლება კიდე ვიღაცისთვის მართლაც ახალი იყოს მე მხოლოდ შევეცდები ეს წესები ეს დარიგებანი თუ ეს რჩევები კანონები დავარქვი მას შემოგთავაზოთ არ გაიძულებთ მე უბრალოდ გთავაზობთ მას თუ ვინმე იტყვის რომ მე არ მომწონს ეს კანონებიო ასეც უნდა უთხრას თავის ნებერებას მოდი და ამოვიგდოთ ეს ყველაფერი თავიდან და ეს ყველაფერი გაგიქრება თქვენ არ გამოყვებათ არ შეგაწუხებთ ჩემი და ეს სურვილები მაგრამ თუ იტყვით რომ ეს ჩემი კანონია არა და მე შევეცდები ესაც გაგამეორებინოთ მაშინ ეს კანონი თქვენთან დარჩება და მოგემსახურებათ იმდენად რამდენადაც თქვენ მას მოუხმობთ აი ასეთი პროცესი შედგება ახლა ჩვენთან ამას ქვია ისე ვიბორე ფსიქოლოგიური აქტია ეს და ქვია რელაქსაციური აღქმა ახლა რა გჭირდება რომ ეს აქტი შედგეს პირველი უნდა მოხერხებულად მოეწყოთ სავარძელში ისე მოხერხებულად რომ აი დააჯდეთ თავისუფლად თვალები უნდა დახუჭოთ მე როცა მე გთხოვთ ამას არა და გამოეთიშოთ გარე სინამდვილეს შეგიძლია ვინმეს თუ უნდა დივანზედაც კი წამოწვეს და ისე მისმინოს ოღონდ ხმა უნდა ესე კარგად ესმოდეს ჩემი მერე ასეთ პირობებში შემოგთავაზებთ ჩემ რჩევებს ეს აქტი გაგრძელდება დაახლოებით მაქსიმუმ 9 საათს როცა აქტი დასრულდება თქვენ თვალებს გაახელთ მე თვითონ გეტყვით ამას რამდენიმე წუთს იფიქრებთ რა განიცადეთ რაზე ვისაუბრებთ თქვენ თავს ეტყვით გინდა თუ არა ეს ყველაფერი მიიღოთ თუ არ გინდათ რელაქსაციის შემდეგ ჩვენ ურთიერთობას აღარ გავაგრძელებთ ამითი პაატა დახურავს ჩვენს ურთიერთობას იმიტომ რომ აზრი არ აქვს თქვენ აღარ შეგიძლიათ ჩვენთან ურთიერთობა იმდენად იქნებით შთაბეჭდების განცდებში არა ამიტომ ჩვენ ურთიერთობას დავხუროთ მაგრამ რა უნდა გთხოვოთ იცით დღეს იქნება დღის ბოლოს კიდე უფრო მოგვიანებით თუ ხვალ თუ ზეგ უთუოდ გვაცნობეთ თქვენი შთაბეჭდილების შესახებ
რა განიცადეთ, როგორ აღიქვით ეს, რამდენად ეს თქვენთვის კარგი იყო, ან არ იყო ეს კარგი. არა, ვითხართ გულწრფელად, რომ ჩვენ მე ეს გავაუმჯობესოთ. ანდა თუ რაღაცა მოხდა და ქართულ საზოგადოებასთან ეს ხერხი არ გამოდგა, მოხსნით ჩვენ ამას და აღარ გამოვიყენებთ. მე თქვენ მოგცემთ 2 წუთს მომზადებისათვის. ახლა რა უნდა გააკეთოთ, იცით? გააფრთხილეთ ოჯახის წევრებიც. ალბათ ვინმე გყავთ სახლში, რომ ამ რელაქსაციის დროს არ იხმაურონ, თქვენი სიმშვიდე დაიცვან. ვისაც უნდა შეიძლება შემოგიერთდნენ, შეიძლება ჩაერთონ კიდეს, თვითონაც ასე განეწყონ სავარძელში, არა, დაახუჭონ თვალები, მოგვისმინონ, მაგრამ შეუძლია მარტო მეთვალყურეებად იქცნა, ერთი რა ხდება უყურონ ამას. ერთი შეუძლია და მეორეც, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს, ხელი არ შეგვიშალონ. ხო, სიწნარე დაიცვა, იმიტომ რომ თუ ამ დროს რაღაცა უხეში ხმაური გაისმა თქვენს ირგვლივ, თქვენ შეკრთებით ძალიან, აი როგორც მოულოდნელად რაღაცა რო ხდება, რა რაღაცა გაიფაჩვენებს მოულოდნელად, მაგრამ ისე იყავით ჩართული რაღაცაში, რომ ძალიან შეშფოთდით. არა და უბრალოდ ქაღალდის ფაჩვენი იყო რაღაც ასეთი. აი ეს მოაგვარეთ თუ შეიძლება თქვენს გარემოში. სთხოვეთ თანამშრომლებს, მეგობრებს, ჩემგანაც რომ თუ შეიძლება ნახევარი საათით თქვენი სიმშვიდე დაიცვან. ვიდრე დავიწყებ ისე ჩემს ამ საუბარს, ერთი რამე და გთხოვოთ, იმიტომ რომ რო დამთავრდება მოგეკითხარით, ჩვენ არ გავაგრძელებთ კითხვა-პასუხებსა და თქვენი შთაბეჭდილებების გამოკითხვას. აი რა უნდა გთხოვოთ, იცით, რაც პაატამ გთხოვათ მთელი თავისი 15 მეცადინეობის განმავლობაში. ეს არის პირველი, გაისტუმრეთ თქვენი ვალები, ვისთვისაც მადლობა გაქვთ სათქმელი, ცოტა თუ დიდი, არ გადაიტანოთ 1 იანვრისათვის. დაურეკეთ დღეს ეს ღვთისმადლით ყველას გაქვთ ეს მობილური ტელეფონები, დაურეკეთ, მიწერეთ, შეატყობინეთ, გული გაუხსენით, სიყვარული გამოუცხადეთ, რაც შეიძლება ადრე გიქნიათ, მაგრამ გინდოდათ ეს გეთქვა და რაღაცა დრო არ მოგეცათ, შესაძლებლობა არ ყოფილა. აი ეხლა გადადეთ ამისათვის დრო, იმიტომ რომ ეს დრო ძალიან საკეთილდღეოა თქვენი ბედნიერებისათვის. და აი დაიცალეთ ყველაფრისაგან. მადლობებიც გამოუცხადეთ ყველას, ვისაც სამადლობელი რაღაცა გქონდათ სათქმელი, თუნდაც პატარა გაგიკეთეთ და არ დაივიწყოთ სიკეთე არავისი. ხო? და ამ დროს სთხოვეთ ვიღაცა მოგიტევოთ თქვენ თუ რაღაცა ვინმეს მიმართ რაღაცა წაქცდათ რა. ადამიანები ვართ, ყველაფერი მოგვივა და ადამიანები კიდევ იმიტომ ვართ, რომ უნდა კიდევაც მიუტევოთ და უნდა კიდევაც მოგვიტევონ. თუ მოგიტევეს თქვენმა ახლობლებმა ხომ კარგი და თუ არ მოგიტევეს, ეგაც არაფერი, თქვენ გულში უკვე გასუფთავდით. არა, თუ მიუტევთ, ხომ კარგი ხმითა და რაღაცა, თუ არ მიუტევთ, თქვენ დაგყვებათ ვალად. ესა და შეგაწყვებთ მომავალში. ამრიგად, დაგვრჩა რამდენი დღე ამ 1 იანვრამდე რა, მაინც ასე თუ ისე ახალ წელს ვარქმევთ, ახლები გვინდა შევიდეთ იმ ახალ წელში, განახლებული გულით, სულით, ხალისით, შემართებით, მაგრამ ბორკელები არ დაიკიდოთ ფეხზე. ეს ბორკელებია სწორედ ის გაუსტომრებელი ვალი, რატომღაც შემოგრჩა ბოლო დღეებამდე. აი, ამას გისურვებთ მე თქვენ, მიიღეთ ეს ჩემი სურვილი, თუ შეიძლება ამას გეუბნებოდათ პაატა, თამრიგოთ საკეთკენ მოგიწოდებდათ თქვენ და საერთოდ ეს ბედნიერების ლაბორატორია სწორედ იმისია, რომ ხალისიანები იყოთ მომავლის მიმართ. აღარ გაინტერესებს მომავალი, როცა წარსული გებღაუჭება, უკან გეწევა. ხო? ვიღაცის დადი გაქვს, ვიღაცის ვალი გაქვს, ვიღაცას რაღაცა შენს მიმართ რაღაცა ანგარიში აქვს და ეს ყველაფერი წინა არ გიშებს, გააფერხებს. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ჩამოიცედეთ ეს ყველაფერი. ხო? ამრიგად დავამთავრეთ ჩემი ეს რჩევა დარიგება და ახლა როგორც მოგახსენდათ 2 წუთი შეემზადეთ თუ შეიძლება, რომ სავარძლებში მოეწყოთ თავისუფლად, კარგად. თქვენ მე აღარ დამინახავთ, თვალი უნდა დაახუჭოთ, თვალები უნდა დაახუჭოთ. გააფრთხილეთ თქვენი ახლობლები, რომ სიწნარე დაიცვან. პაატა კი ამასობაში მუსიკას ჩართავს. ეს მუსიკა გაჰყვება ჩვენს საუბარს.
გავიდა? არ გასულა, ხო? ხო. შეემზადეთ, აბა მშვიდად და დავიწყებთ. მე კი სილის საათს დავიდგამ წინ. აი. კაი საათია ეს. დაბრუნო მე შენს დაგიწყებ ყურებას როგორ მოდი თუ გინდა წინ დაგიჭდები. არა, მანდი ხარ, გამოგხედავ ხო, სადაც გეხერხება იქ დაჭექი. შენ დაგიწყებ. ხო. თავისუფლად ფეხები გააშალე. მად მიეყუდები კარგად. ხო. მითხარი აბუროცა დავიწყოთ. უკვე გამოვედი საერთოდ აღარა ვიდაბერე შენს. დავიწყოთ. აბა ჩემო ძირფასებო მოემზადეთ. ხო, აი ხედავ მეორე თქვენგანს როგორ მშვიდად ხართ. ჩემი საუბრის დროს მე არ გამელაპარაკოთ, კარგით? არც მოიწონოთ ჩემი აზრები, არც დაიწუნოთ, არც გამაკრიტიკოთ, არც შემაქოთ, უბრალოდ ისმინეთ. და დადებითად მიიღეთ ყველაფერს, რასაც მოისმენთ. მერე კი შეიძლება გამაკრიტიკოთ, როცა დამთავრდება, თქვათ, ой, ეს ერები გითხრა ამ კაცმო. ან თუ მოგეწონათ, მაშინ გამიხარდება, რომ შემაქოთ ცოტათი, ბევრი არა. ამრიგად მოემზადეთ მოსასმენად, განეწყვეთ დადებითად. უთხარით საკუთარ თავს. მე მინდა მივიღო ბედნიერების 7 კანონი. გაიმეორეთ ეს სიტყვები თქვენთვის. მე მინდა მივიღო ბედნიერების 7 კანონი. დახუჭეთ თვალები. მიიღეთ თავისუფალი მოხერხებული მდგომარეობინად. მოადუნეთ სხეული. თქვენ ახლა გესმით მხოლოდ ჩემი ხმა. მე თქვენ გთავაზობთ ბედნიერების 7 კანონს. ამ კანონებს ვთავაზობ ჩემს თავსაც, ჩემს ცხოვრებასაც. მოადუნეთ სხეული, მოემზადეთ მოსასმენად. პირველი კანონი. ვიცხოვროთ რწმენით. რწმენა დაბადებიდან თანდაყოლილი თვისებაა. რწმენა, ანუ ნდობა, თავდაცვისა და ახლის ძიების პირობაა. რწმენა გამბედაობას გუმატებს. თანდაყოლილი რწმენა, ანუ ნდობა, ჩვენში რელიგიურობის აღმოცნების საფუძველია. რწმენის მეშვეობით შევიცნობთ საკუთარ თავში ღმერთს. შევიმეცნებთ მიწიერი და ზეციერი ცხოვრების ჭეშმარიტებას. რწმენა გვეხმარება, რომ მოვიზიდოთ ბედნიერების ძალები. რწმენა ჩვენი ბედნიერების მფარველია. რისიც გვწამს, იმისკენ მივილტვით, იმას უქმნით. ამიტომ
ვერწმუნოთ საკუთარ შესაძლებლობებს, ვირწმუნოთ ჩვენს ღვთიურ წარმომავლობას. ჩვენ ღვთისგან მოვლენილი ადამიანები ვართ. მისი ჩამომავალნი ვართ. ვერწმუნოთ სიკეთის ძალას და ვემსახუროთ საერთო კეთილდღეობას. გვწამდეს ჩვენი ახლობლებისა, ქმრისა გვწამდეს, ცოლის, შვილების, მეგობრების, ვიზრუნოთ ყველა მათგანზე. ღმერთსა და ნათლის რწმენას, მათკენ მისწრაფებას სასწაულების მოხდენა შეუძლია. თქვენი რწმენა თქვენ ცხოვრებაში სასწაულებას შექმნის. რწმენა გვეხმარება ძალთა მოკრეფაში. გვეხმარება რომ მიზანს მივახციოთ, საკუთარ თავზე გავიმარჯვოთ, საკუთარ თავზე გავიმარჯვოთ ჩვენი რწმენით. ჩვენს რწმენაში ბედნიერებაა ჩაქსოვილი. რაც უფრო ღრმად გწამს, მით უფრო ბედნიერებას მიაღწევ, მით უფრო გამარჯვებული იქნები ცხოვრებაში. რაც ნაკლებად გწამს, ბევრი ფეხსამოსაკრავი ქვა დახვდება წინ. რწმენაში მტკიცედ უნდა ვიდგეთ. ჩვენმა რწმენამ უნდა გაუძლოს ცხოვრების რყევებს, ცდუნებებს უნდა გაუძლოს. რწმენის უმაღლესი დონე ღმერთის რწმენაა. მაგრამ ისიც უნდა ვიცოდოთ, რომ რწმენა საქმეების გარეშე მკვდარია. რწმენა უნდა საქმეებით დავადასტუროთ. რანაირი საქმეებით დავამკვიდროთ რწმენა? აი როგორი. დავეხმაროთ და შევეშულოთ ადამიანებს, თანაგრძნობა გამოვუცხადოთ, იმედიანი სიტყვა უთხრათ, სიყვარული და მოთმინება ვარგუნოთ, მომსახურება, სამართლიანობა, მონანიება, მიტევება, ეს ყველაფერი რწმენის საქმეებია. რწმენა გამოიცდება და მკვიდრდება, როცა ყოველთვის თან დაგვყვება. როცა ყოველთვის თან სძევს ჩვენს ფიქრებსა და საქმეებს. არ შეიძლება რწმენა დროებით სადღაცა შეინახო, მიატოვო და რწმენის გარეშე თუნდა ერთი ნაბიჯი გადადგა. სადაც გწამს, იქ ახარ გამარჯვებული. როგორც კი რწმენას გადადებ, იქ ღვთიური ძალა შენს დახმარებისაკენ არ ილტვის. თუ ჭეშმარიტად მორწმუნე ვართ, მაშინ სიმშვიდე გვეუფლება. არ გავღიზიანდებით, არ გავღიზიანდებით, არ გავღიზიანდებით. არ ვიწუწუნებთ, არც ვინმე გძულს, არც არავისი არაფერი გშურს. ეს არის რწმენა. გიძღვნით სიბრძნეს. აღმოსავლური სიბრძნეა ეს და დაიხსომეთ ცხოვრებაში გამოგადგებათ. რწმენა ჭეშმარიტების განცდა. როცა რამე გწამს, სინამდვილეს პოულობ, ჭეშმარიტებას ეხები. ჭეშმარიტება შემოდის შენში, შენი საკუთარი ჭეშმარიტება და ვისაც ჭეშმარიტება აქვს, ის არის ძლიერი. სულით ძლიერი. ამრიგად სიბრძნე, რომელიც მე მინდა რომ გიძღვნათ თითოეულ თქვენგანს, რწმენა ჭეშმარიტების განცდა. ახლა კი გაიმეორეთ ჩემთან ერთად. მე ვღებულობ ბედნიერი ცხოვრების კანონს, ვიცხოვროთ რწმენით. გაიმეორე გულში ეს. მე ვღებულობ ბედნიერი ცხოვრების კანონს, ვიცხოვროთ რწმენით. ვიცხოვრებ რწმენაში. ეს მე ბედნიერებას მომიტანს. თქვენ მხოლოდ ჩემი ხმა გესმით. გთავაზობთ ბედნიერი ცხოვრების მეორე კანონს. ბედნიერი ცხოვრების მეორე კანონი.
ვიცხოვროთ სიყვარულში. ვიცხოვროთ სიყვარულში. სიყვარული ყველაფრის შემოქმედი ენერგიაა. სიყვარული სიუხვის წყაროა. დაიხსნათ ეს. სიყვარული ყველაფრის შემოქმედი ენერგიაა. სიყვარული სიუხვის წყაროა. მთელი არსით შევიყვაროთ რა? ცხოვრება. ცხოვრება შევიყვაროთ, ჩვენ ცხოვრებისთვის გავჩნდით. არ შეიძლება ცხოვრება მთელი სულითა და გულით არ გვიყვარდეს, უნდა გვიყვარდეს ისეთი, როგორიც არის. ცხოვრება ადამიანებითაა სავსე, მათ გარეშე ჩვენი ცხოვრებაც არ აიგება, ამიტომ გვიყვარდეს ადამიანები. გვიყვარდეს ყველა, გვიყვარდეს მანამდე, ვიდრე ვინმეს შევხვდებით. გვიყვარდეს უპირობოდ, გვიყვარდეს იმიტომ, რომ ადამიანია და თუ ჩვენიანია, რა თქმა უნდა, უფრო მეტად შეგვიყვარდება ჩვენი შვილი, მეუღლე, ახლობელი, ნათესავი, მაგრამ ყველა გვიყვარდეს უპირობოდ, იმიტომ რომ ყველა ისე როგორც თითოეული ჩვენგანი ღვთის შვილია. აი, როგორ ღვთიურ სიყვარულს გვიქადაგებს წმიდა წერილი. სახარება. იქ წერია, სიყვარული სულგრძელია, ქველმოქმედია, ყოველივეს იტანს, ყველაფერი სწამს, ყველაფრის იმედი აქვს, არ შურს, არ ყოყოჩობს, არ ამპარტავნობს, არ შადის უწესობას, არ ეძებს თავისას, არ რისხდება, არ განიზრახავს ბოროტს. ნახეთ, ეს წმიდა წერილი, პავლეს წერილია ეს კორინთელთა მიმართ და ისწავლეთ ეს ნაწილი, როგორც თქვენი ლამაზი და კეთილი ლოცვა. ამავე დროს შეადარეთ თქვენი სიყვარული ამ სიტყვებს. სიყვარული სულგრძელია, ქველმოქმედია, ყოველივეს იტანს, ყველაფერი სწამს, ყველაფრის იმედი აქვს, არ შურს, არ ყოყოჩობს, არ ამპარტავნობს, არ შადის უწესობას, არ ეძებს თავისას, არ რისხდება და არ განიზრახავს ბოროტს. გვიყვარდეს ღვთიური სიყვარული, მშობლები გვიყვარდეს და არასოდეს არ დავემდუროთ მშობლებს რამის გამო. გვიყვარდეს ოჯახი, ჩვენი საძირკველი, ოჯახში ჩვენი ფესვები იზრდება, ჩვენი ცხოვრების ფესვები, ქმარი და ცოლი გვიყვარდეს, შვილები და ახლობლები, მეგობრები და მეზობლები, არ დაემდუროთ მეზობელს არაფრის გამო. თანამშრომლები გიყვარდეთ და უცხონი, რომლებიც ჯერ არ გინახიათ, გიყვარდეთ გამლელები, რომლებსაც პირველად ხედავთ და როგორც ჩვენმა მოძღვარმა, ჩვენმა იესო ქრისტემ გვითხრა, გვიყვარდეს ისინიც, ვისაც არ ვუყვარვართ, ვინც გვწყევლის, ისინიც გვიყვარდეს ჩვენ, იმათ არ ვუყვარვართ, ეს მათი ცოდვა, მაგრამ ჩვენც არ დავიდოთ ცოდვა, გვიყვარდეს ისინი, როგორც ღვთის შვილები. სიყვარულს მოვლა უნდა სიყვარულს, როგორც ქოთანში ყვავილს. ვეფეროთ სიყვარულს, შევმატოთ ჩვენ სიყვარულს სიმშვენიერე, სახის გამომეტყველებით, ხმით, ხელების მოძრაობით, მოთმინებით, დათმობით, ალერსით. გამშვენიერეთ თქვენი სიყვარული. არ გაანელოთ გულში სიყვარული, პირიქით, უნდა ავაგუგუნოთ სიყვარული, ვიყოთ სიყვარულით სავსენი, ვიყოთ სიყვარულში გულუხნი და სუგრძელი, ჯობია დავიწვათ სიყვარულში, ვიდრე ვიყინებოდეთ სიყვარულის გარეშე. სიყვარულის საქმეთა გარეშე ფუჭია, ამიტომ საქმით დავამკვიდროთ ჩვენი სიყვარული, უხვად გავცეთ ჩვენი სულიერი განძი, ღიმილი, გაიღიმეთ, გიხდებათ ღიმილი თქვენ. ღიმილი ადამიანმა ჩვენი მშვენიერებისათვის გვაჩუქას ადამიანებს ღიმილი.
სიხარული ატარეთ ყოველთვის. სიხარული. დარდი ძალებს წაგართმევთ, სიხარული ძალებს შეგმატებთ, რომელი ჯობია ცხოვრებისათვის. ამიტომ გიხაროდეთ, რომ გაიღვიძეთ, გიხაროდეთ, რომ ვიღაცა დაინახეთ, რომ ჩიტის ხმა მოგესმათ, რომ შვილიშვილმა, შვილმა გაგაბრაზად კიდეც, ესაც გიხაროდეთ. ქმარმა რო დაიგვიანა, ესაც გიხაროდეთ, მოვიდა სახლში, ხომ დაბრუნდა სახლში. გიხარდეთ ყველაფერი, ეცადეთ სიხარული დაინახოთ იქაც, სადაც თითქოს და არაფერია სასიხარულო. იმიტომ რომ ყოველთვის ყველგან რაღაცაა სასიხარულო. დაეხმარეთ ერთმანეთს შვილების აზრდაში, ადამიანებს ვიჭირს შვილების აზრდა. შევეშალოთ ერთმანეთს სიტყვით, საქმით, დაცვით. დაეხმარეთ ერთმანეთს მარტოობაში. ვინც მარტობას გრძნობს თქვენ შორის, იპოვოს ასეთივე მარტობაში მყოფი და იმას შეუქმნას გარემო რომ მარტო აღარ არის, მაშინ თქვენს და გავიწყდება თქვენი მარტოობა. უნდა მოვიკლოთ, რომ გაჭირებულს შევეშველოთ. აი ასეთია სიყვარული. იტყვიან ხოლმე ლოკმაპური გამოიღო და სხვას გაუწოდაო. ეს არის სიყვარული. უცხო იყო ჩვენთვის სიძული და ბოროტება, შური და შურიზიება, გაღიზიანება და განკითხვა, ჭორი და ლაღბობა. ეს არ არის ჩვენი საქმე. ეს ყველაფერი სიყვარულს დაგვინგრევს. თუ სიყვარული გაგვინელდება, ბედნიერებაც გაგვექცევა. თუ სიყვარულს ავანთებთ გულებში, ბედნიერება არ მიგვატოვებს. ანთებული სიყვარული ბედნიერებას ადნობს შენს გულებში. გიწვნი აღმოსავლურ სიბრძნეს. დაიუსმე, გამოიყენე და ბევრ სიკეთეს მოგიტანს. აი როგორია სიბრძნე. მიყვარს, როცა ცხოვრებაში გზასაცდენდეს, სიყვარულით მკურნალობ. ისევ გაგიმეორებთ. მიყვარს, როცა ცხოვრებაში გზასაცდენდეს, სიყვარულით მკურნალობ. სიყვარულით უმკურნალეთ ყველას. და თქვენც ასევე გიმკურნალებენ თუ საჭირო იქნება. ახლა კი ჩემთან ერთად გაიმეორეთ, რასაც გეტყვით. მე ვღებულობ ბედნიერი ცხოვრების კანონს, ვიცხოვროთ სიყვარულში. მე ვღებულობ ბედნიერი ცხოვრების კანონს, ვიცხოვროთ სიყვარულში. გაიმეორე გულში ეს. ასეც მოვიქცევით, მეც ასე მოვიქცევით თქვენც, ვიცხოვრებ სიყვარულში. დიახაც მთელი წელიწადი 365 დღე და მერეც ვიცხოვრებ სიყვარულში. სიყვარულში გამოცდი ჩემ თავს სიყვარულში. თქვენ მხოლოდ ჩემი ხმა გესმით. გთავაზობთ ბედნიერი ცხოვრების მესამე კანონს. ვიცხოვროთ შემოქმედებაში. ვიცხოვროთ შემოქმედებაში. მხოლოდ ჩვენ ადამიანებს გვაქვს ნიჭი შემოქმედებისა. მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ახალი, გავალამოზოთ ცხოვრება. ამ ნიჭს შემოქმედება ქვია და ეს უფლის ძალაა ჩვენში. მივმართოთ ჩვენი აზრი, ჩვენი ძალები შემოქმედებისაკენ, მაგრამ რა შევქმნათ? პირველ რიგში იცით რა? შევქმნათ საკუთარი თავი. საკუთარი თავი უნდა ავაშენოთ, ვიდრე სახლს ავაშენებთ. ჩვენ უნდა გავხდეთ ღირსეული ადამიანი, ნათქვამია, შენ ადამიანად დაიბადე, მაგრამ ადამიანი უნდა გახდეო, გაადამიანურება მთელი ცხოვრება გვჭირდება ჩვენ. უნდა გავხდეთ დიდსულოვანი და კეთილშობილური. დაიხსენე ეს. ჩაიდე გულში. უნდა გახდე გამოჩენილი, დიდსულოვანი და კეთილშობილი. უნდა ჩამოიცვლოთ ყველაფერი, რაც გვირთულებს ადამიანებთან
ურთიერთობას. გვირთულებს რომ ჩვენი ყოფა სასიხარულო გავხადოთ ახლობლებისთვისაც და გარეშეთათვისაც. იცით როგორ ნევიცხოვროთ, რომ ჩვენი ყოფა ჩვენმა ახლობლებმა ღვთისწყალობად მიიღონ და რა კარგია რომ შენ ჩვენთან ხარო, რამდენი მადლი მოგაქვს, რამდენი სიკეთე მოგაქვს, სიხარულს მოგაქვს შენო. ბებიებმა იციან ხოლმე, ჩემო სიხარულო, ბავშვებს ეფერებიან. ალბათ თქვენს გეფერებიან ვინმეები, ასე მოეფერეთ ჩემო სიხარულო სხვასაც. უნდა სრულყოთ საკუთარი თავი ისე, რომ ჩვენ ღმერთის საჩუქარი გავხდეთ. გაიხადეთ სული ღმერთის საჩუქრად. ბოლოს და ბოლოს დავიმკვიდროთ აზრი. კარგად ჩავიდოთ გულში, სულში. თეშენ არსებაში რომ ჩვენ უკვდავენი ვართ, უკვდამნი ვართ. არ არსებობს სიკვდილი, არ არსებობს ქართულ კაცო თქვია გარდაცვალება. დავანებოთ სიკვდილს თავი, გარდავიცვალეთ, შევიცვალეთ, აქედან წავედით და იქ მივედით. აქ თუ აღარა ვართ, იქა ვართ. ჩვენი ცნობიერება იქ მიყვება. იქიდან ჩვენი თვალები ამ ქვეყანასაც ხედავენ და იმ ქვეყანასაც. იქიდან ჩვენი ახლობლების ანგელოზებით შეიძლება გავხდეთ, თუ დიდსულოვანები წავედით იქ, თუ კეთილშობილები ავმაღლდით იქ. მაშინ ჩვენი ხელმძღვანელები ანგელოზებად დაგვინიშნავენ ჩვენი შვილებისთვის. გაუმეროთ თქვენს თავს, დიახ, მე უკვდავი ვარ და არც სიკვდილის ამეშინია. რა არის ბოლოს და ბოლოს სიკვდილი? ახლა გაიმეორეთ ჩემთან ერთად ბედნიერი ცხოვრების კანონი. ვიცხოვროთ შემოქმედებაში. შევქმნათ ჩვენი თავი და შევქმნათ ლამაზი ცხოვრება ჩვენთვისაც და სხვებისთვისაც. გაიმეორეთ სრული სრულყოფასა და ცხოვრების გამშვენიერებას ჩემი შემოქმედების მიზნად გავიხდი. სულის სრულყოფასა და ცხოვრების გამშვენიერებას ჩემი ცხოვრების მიზნად გავიხდი. თქვენ მხოლოდ ჩემი ხმა გესმით. გთავაზობთ ბედნიერების მეოთხე კანონს. უშურველობა. არსებობს ცხოვრების ორი გზა. წავგლიჯოთ ცხოვრებას ყველაფერი. თუ არ გვაძლევს, წავგლიჯოთ, წავართვათ ყველაფერი. არის მეორე გზაც? არა, კი არ წავგლიჯოთ. უძღვნათ ყველაფერი, რაც ჩვენ გვაქვს, რაც კარგი გვაქვს. უძღვნათ ყველაფერი, რომ ცხოვრება გალამაზდეს. განა ჩვენც იმ ცხოვრებაში არა ვართ. უძღვნათ ყველაფერი ცხოვრებას. ეს არის ჩვენი გზა. უძღვნათ ყველაფერი ცხოვრებას, უძღვნათ უშურველად. უპირობოთ. არაფერი არ მოუთხოვოთ სამაგიეროდ. მაგრამ არის სამყაროს კანონი, ღებულობს ის, ვინც გასცემს. ღებულობს იმდენს და ცოტა მეც, რამდენსაც გასცემს. რა გვიდა ძალიან ბევრი. იმდენი მოგვეცემა, რამდენი ჩვენ ცხოვრებას გაალამაზებს. გაეცი და მიიღებ. გაეცი ღიმილი, დახმარება, სითბო, თავშესაფარი, თანაგრძნობა, სიყვარული გაეცი. გაეცი რაცა გააქვს, რაც გააქვს, ის გაეცი. და უშურველი იყავი. არ დაიხსოვ რომ გაეცი. არც უსაყვედურო ვინმეს რომ გახსოვს მე შენ რა გაგიკეთეო. ეს აღარ არის გაცემა. გიძღვნის სიბრძნეს, რომელიც ძალიან კარგად იცი, მაგრამ გაგახსენებ. გაცემა და არას შური ჩუქებისა არ მოწყენა. რუსთავის ანდერძია ეს. გაცემა და არას შური ჩუქებისა არ მოწყენა. ახლა კი გაიმეორეთ ჩემთან ერთად. მე ვღებულობ ბედნიერი ცხოვრების კანონს, უშურველობა. ვიცხოვრებ სულის სიუხვითა და გულის უშურველობით. გაიმეორე ეს.
ვიცხოვრებ სულის სიუხვითა და გულის უშურველობით. არაფერი არ დაგენანოს, არავისთვის, არაფერი. რას დაგენანება, უკან დაგწევს ის. თქვენ მხოლოდ ჩემი ხმა გესმით. გთავაზობთ ბედნიერი ცხოვრების მეხუთე კანონს. ვისწავლოთ მოსწავლის ცხოვრებით. ცხოვრება იმდენად მრავალფეროვანია, რომ ჩვენი დიპლომები, რაც არ უნდა ბევრი მივიღოთ, ვერ დაგვარწმუნებს, რომ ჩვენ უკვე ყველაფერი ვიცით. რაც არ უნდა დიდია, ბევრი ვიცხოვროთ აქ, ჩემსავი და თქვენ კიდევ ალბათ ორჯერ მეც იცხოვრებთ, მაინც ვერ ვიტყვით, რომ ჩვენ უკვე შევიმეცნეთ ცხოვრება. ამრიგად, ყველაზე კარგი გზა ცხოვრებაში მოსწავლის გზა. ყოველთვის მოსწავლე ვიყოთ და ვსწავლობდეთ, რა ვსწავლობდეთ? ყველაფერს, რაც არ ვიცით, რასაც ვერ ვაკეთებთ, რისთვისაც ჯერ არ მიგვიღწევია, მივახციოთ, დავეუფლოთ. თანაც ამ სწავლაში ჩვენ ზალებსაც დავინახავთ, თურმე რეები ყოფილვართ, თურმე რამდენი შეგვიძლებია, თურმე ღმერთსაც ცოტათი მიუახლოვდით, იმის ძალები ჩვენ გადმოგვეცა. ვისწავლოთ არა მასწავლებლის ცხოვრებით, არამედ მოსწავლის ცხოვრებით, არ ვიყოთ ყველასთვის დამრიგებელი. შევთავაზოთ, ვურჩიოთ, როცა ჩვენგან რჩევა უნდათ, მაგრამ როცა არ უნდათ, გავჩუნდეთ, გავერიდოთ იმ გარემოს, სადაც არ მიიღებენ არც ჩვენს რჩევას და ჩვენს დარიგებას, იმიტომ რომ ფუჭად დავკარგავთ ენერგიას. ამრიგად, ვისწავლოთ მოსწავლის ცხოვრებით. ვიყოთ მუდმივი მოსწავლე. ვინც თქვენი მოსწავლე უნდა იყოს და თქვენ მასწავლებლად უნდა გახადოთ, თვითონ მოგადგებათ კარს, თვითონ კითხავთ, თამუნა, ნინო, გვანცა, ხომ ვერ მეტყვი როგორ მოვიქცე, როგორ გავაკეთო და მაშინ მასწავლებლად იქცევით. ისე არ ესწრაფოთ მასწავლებლობად, არ მოახვიოთ თავი ვინმეს. თქვენი. აი როგორი სიბრძნე მინდა მოგიწყვნათ, აღმოსავლური სიბრძნე. არავინ არის შენი მეგობარი, არც არავინაა შენი მტერი, ყველა შენი მასწავლებელია. გაიმეორეთ ეს და დაიხსოვეთ, ძალიან გთხოვთ. არავინ არის შენი მტერი, არც არავინაა შენი მეგობარი, მაპატიეთ, ახლიდან ვიმეორებ. არავინ არის შენი მეგობარი, არც არავინაა შენი მტერი, ყველა შენი მასწავლებელია. ვინ ყველა? ვინდა თქვენი შვილის, თქვენი მასწავლებელია, თუ კი ჭკვიანი მოსწავლე იქნებით. ქმარიც მასწავლებელია, დედამთილიც მასწავლებელია, გამლელებიც მასწავლებლები არიან, მეზობლებიც მასწავლებლები არიან, გარშემო სულ მასწავლებლები გახვევიან, ოღონდაც გონება გაახსნათ და თვალები კარგად გავახილოთ და ვისწავლოთ და ვისწავლოთ. ავივსოთ გული და სული სიბრძნით, იმიტომ რომ სიბრძნეა ყველა ბედნიერების ერთ-ერთი ოქროს გასაღები. ახლა კი გაიმეორეთ ჩემთან ერთად. მე ვღებულობ ბედნიერი ცხოვრების კანონს. იცხოვრებ მოსწავლის ცხოვრებით. მე ვღებულობ ბედნიერების კანონს, იცხოვრებ მოსწავლის ცხოვრებით. ვისწავლი ყველასგან, ყველას მასწავლებლად გავიხდი. თქვენ მხოლოდ ჩემი ხმა გესმით. გთავაზობთ ბედნიერი ცხოვრების მეექვსე კანონს. გავზომოთ ჩვენი ცხოვრება დღეებით. გავზომოთ ჩვენი ცხოვრება დღეებით. ჩვენი წმიდა მამები გვეუბნებიან, ჩემო ძმებო, ნუ თუ არ იცით, რომ თქვენი დღეები დათვლილია. აი რა გამოდის, თურმე ჩვენი წლები კი არ არის დათვლილი. ჩვენი დღეები დაუთვლია უფალს და ყველას იმდენი დღე მოგცა, რამდენიც საჭიროდ მიიჩნია და ეს დღეები დათვლილი აქვს. ამრიგად, რამდენ დღეს გაუშვებთ და დღე წაგვივა ხელიდან, იმდენი
იმ ჩვენ დათვლილ დღეებს ერთი გამოაკლდა, მე კიდევ ერთი გამოაკლდა და ბოლოს გამოაკლდება. მაგრამ რამდენი ჩაუდვია გულში ღმერთს ჩვენთვის, არ ვიცით, რამდენი დღეა. ჩვენს პასპორტში მარტო დაბადება წერია, მაგრამ ამ გარდაცვალების წელი იქ არ გვიწერია. ამიტომ როგორ მოვექცეთ დღეებს, ჩემო ჭკვიანო ადამიანებო? არ გაუფრთხილდეთ? არ მოვეფეროთ თითოეულ დღეს? დღე დავკარგე უიტყვიან ხოლმე, დღე ფუჭად ჩაიარა უიტყვიან ხოლმე, თუ დღე ფუჭად ჩაივლის, თუ დღე დავკარგეთ, იმ ორ დღეს არ გვიცხოვრია ჩვენ. და ეს გაუხარდება უფალს ჩვენგან. ამრიგად, მოდი და დღეებით ვიცხოვროთ. მე არა ვარ თქვენი მაგალითი, მაგრამ თუ გამოგადგებით რამეში, აი რას გეტყვით. მე უკვე ძალიან დიდი ხანია მოწაფეობის დროიდან ჩემმა საყურებელ მასწავლებელმა ვარვარო ვარდიაშვილმა ითხრა, ბიჭო, დღეებით იცხოვრე. და როცა მე მაშინ მართლაც ასე დავიწყო ცხოვრება, ბევრ რაღაცას მივაღწიე. არც ერთი დღე ჩემი ცხოვრებიდან უკვალოდ არ წამივა. არ გაუშვებ. არ მოასვენებ დღეს, ვიდრე ის იმას არ დამიტოვებს, რაც მას შეეძლო ჩემთვის დაეტოვებინა. იცით რამდენი დღისა ვარ დღეს? 32,798 დღისა. აი ამდენი დღე გამიხდა დღეს. დღეებით იცხოვრეთ. დაუწესეთ თქვენს თავს დღეების შინაარსი. აი დღეს ძილისინ თქვი, აბა ხვალე მე რას გავაკეთებ, ვის მოვეფერები, ვის რას გაუკეთებ, ვის საქმეზე წავადგები და სხვა ამგვარი, ვის გაუკეთებ რას, იმიტომ რასაც ვის გაუკეთებ, შენთვის აკეთებ, იცოდე. როგორც ქრისტემ თქვა, თუ იმეს არ გაუკეთეთ რამე, პატიმარი იყო, ავადმყოფი იყო, მშიერი იყო თუ სხვა, ეს მე არ დამეხმარეთ, მე არ ამნახეთ, მე არ გამიკეთეთო. შეიძინეთ დღიური. ყოველდღიური დღეურები არსებობს ასეთი საქმიანი ქვია თუ რაღაცა და დაანომრეთ ეს დღეული თქვენი დაბადების პირველი დღიდან, არა ეს ნედი გამოსაანგარიშებელი, მე რამდენი დღეში ხართ ახლა და იარეთ 1 იანვრიდან იმ დანომრილი დღეებით, იმიტომ რომ თქვენი დღეები დათვლილია. მე მინდა თქვენ 10,000 დღე გიისურვოთ, მაგრამ ჩემი სურვილი არაფერს იზამს. ღმერთმა გამოთვალა ეს დღეები. ჩვენს ცხოვრებას სამი კითხვა განსაზღვრავს: სად, როდის და რა გავაკეთეთ? სად ვიყავით, როდის და რა გავაკეთეთ, ხო? აი რა ჩვენი ყოველი დღის აზრია, რა გავაკეთეთ, სად და ვისთვის? გიძვნით პატარა ლოცვას ფსალმუდიდან. უფალო, მასწავლე ისე დავთვალო ჩემი დღეები, რომ გულის სიბრძნე შევიძინო. უფალო, მასწავლე ისე დავთვალო ჩემი დღეები, რომ გულის სიბრძნე შევიძინო. ჩაიმარხე ეს გულში, ეს სიბრძნე. ახლა კი გაიმეორე ჩემთან ერთად. მე ვღებულობ ცხოვრების კანონს. გავზომოთ ჩემი ცხოვრება დღეებით. გავზომოთ ჩემი ცხოვრება დღეებით. გაუფრთხილებით ჩემი ცხოვრების ყოველ დღეს, რათა მან ნათველი კვალი დაუტოვოს წარსულს და ნათლად წაადგეს ჩემს მომავალს. ისმეთ მხოლოდ ჩემს ხმას. გთავაზობ ბედნიერი ცხოვრების მე-7 კანონს. მე-7 კანონი. გამოვაბრწყინოთ ჩვენი სულის ახალგაზრდობა. გამოვაბრწყინოთ ჩვენი სულის ახალგაზრდობა. სული ყოველთვის ახალგაზრდა, მაგრამ არ დავაბეროთ. არ დავაბეროთ უიმედობით. არ დავაბეროთ წუწუნით. არ დავაბეროთ საყუდურებით, სიძულით, შუურით. ამით სული ბერდება. იმას კი ახალგაზრდობა უნდა. ამიტომ გამოვაბრწყინოთ ჩვენი ახალგაზრდული სული. ახალგაზრდული სული სხეულს აცოცხლებს,
ამოძრავებს, ძალებს მატებს, იმიტომ რომ სულია ჩვენი სხეულის ძალა და არა სხეული სულის ძალა. როგორ გამოაბრწყინოთ ჩვენი სულის ახალგაზრდობა? იმითი, რომ დიდსლოვნებით უნდა გამოვამზეუროთ. გავაგებინოთ ყველას, რომ ჩვენ ასეთი კეთილშობილნი ვართ. ასე ვიმოქმედოთ ცხოვრებაში. ვინც გვიყურებს, ჩვენგან მაგალითი აიღოს ყველაფრისა, თავაზიანობისა და გულისხმიერებისა, ერთგულებისა და პატიოსნობისა, სინდისირებისა. დაგვინახო, რომ ჩვენ იმედიანი ხალხი ვართ, იმედით ვცხოვრობთ. ჩვენ გვწამს მომავლისა, გვწამს და მივისწრებით მომავლისაკენ. დავანახოთ, რომ ჩვენ ღმერთი გვწამს და გვწამს გულით, გვწამს წყნარად, გვწამს საქმეებით, გვწამს იმით, რომ იმის ათმცნებას არ გადაუხვევთ. შევეცდებით ვისწრაბოთ იმ ათმცნების დაცვაში. ამრიგად გთავაზობთ მარადიულ სიბრძნეს. აი როგორ ეს სიბრძნე აღმოსავლური. მარადიულობის სიმართლე სულის მშვენიერებაშია. მარადიულობის სიმართლე სულის მშვენიერებაშია. რაც გაამშვენიერებ თქვენ სულს, მით უფრო მარადიულობას ეზიარებით. გამოაბრწყინეთ თქვენი სულის ახალგაზრდობა. თქვით ჩემთან ერთად, მე ვღებულობ ბედნიერი ცხოვრების კანონს. გამოვაბრწყინო ჩემი სულის ახალგაზრდობა. გაიმორე ეს. ახლა კი გაახილეთ თვალები, თვალები გაახილეთ. გამოიხედეთ ჩემსკენ. მაია, გაახილეთ თვალები ჩემო ჯირფასო. მაია. გაახილეთ თვალები, რა კარგები ხართ. რა კარგები ხართ. ასეთი რელაქსაციური პროცესი სამკურნალოც არის, იცით? მოისმინეთ ხოლმე ასეთი წესით მუსიკა. გამოეთიშეთ ყველაფერს და კარგი მუსიკა მოისმინეთ. წყნარი ან კლასიკური და ის გაანკურნავთ. ამრიგად მე თქვენ შემოგთავაზეთ თქვენი ბედნიერი ცხოვრების 7 კანონი. ვიცხოვროთ რწმენით, ვიცხოვროთ სიყვარულში, ვიცხოვროთ შემოქმედებაში, ვიყოთ უშურველნი, ვიცხოვროთ მოსწავლის ცხოვრებით, გავზომოთ ჩვენი ცხოვრება დღეებით და გამოვაბრწყინოთ ჩვენი სულის ახალგაზრდობა. ეს 7 კანონი. ამოიწერეთ ეს კანონები ცალკე ფურცელზე, დაიხსომეთ. ეცადეთ დაიცვათ თქვენ ცხოვრებაში და თქვენს ყოველდღიურ კალენდარში ყოველთვის ჩაწერეთ ხოლმე, დღეს მე ამ კანონს უნდა გავყვეთქო და ივარჩეთ იმ კანონის შესრულებაში. თავს ჩააბარეთ თქვენ საკუთარ თავს გამოცდები და გაიმარჯვოთ ამ გამოცდებში. ოი, როგორ მინდა რომ თითოეულ თქვენგან შევხვდეთ, როცა გავა 365 დღე და დადგება 2022 წლის წინა დღეები. აი სწორედ ეს დღე. იქნება შევხვდეთ მომავალ წლის ამ დროს კიდევ ერთხელ. ახლა კი ჩემო ჯირფასებო, საუბარს არ გავაგრძელებთ. მე მინდა რომ მოგილოცოთ ახალი წელი, კიდევ მოგმართავთ, მაგრამ მოგილოცოთ ახალი წელი. ბედნიერება თქვენს ხელთ არის. ერთ იგავს გაჩუქებ და ამით დავამთავროთ. ერთმა მოწაფემ გადაწყვიტა თავისი მასწავლებელი გამოსცადოს. დაიჭირა პეპელა ხელში, ასე როგორც ეხლა მე ხელი მიჭირავს და ამბობს გულში. ეხლა მივალ მასწავლებელთან და ვკითხავ, პეპელა, ჩემს ხელში ცოცხალი თუ მკვდარი? თუ მასწავლებელი იწვევს რომ მკვდარიაო, მაშინ მე გავახელ ხელს და პეპელა გაფრინდება.
მასწავლებელი არ იქნება მართალი. თუ მეტყვის რომ ცოცხალიაო, შეუმჩნევლად გაავჭყდეთ პეპელას და დაინახოს მასწავლებელი რომ მაინც აქაც მოტყუდა. აი ამ ეშმაკობით მივიდა მასწავლებელთან და ეკითხება: მასწავლებელო, ცოცხალია თუ მკვდარი პეპელა ჩემს ხელთ? თქვენ მიხვდით რა უთხრა მასწავლებელმა? ყველაფერი შენს ხელთაო. ყველაფერი თქვენს ხელთაა. არავის არ უწუწუნოთ არაფერი. თქვენს ხელთაა თქვენი ბედი და თქვენი სიყვარულიც. მე კი ახლა მიუხედავად კორონავირუსა ყველას გეხვევით, ყველას გიამბორებით და ცოტა ხანს დაისვენეთ, მერე ბედნიერი ძილი და მოსვენება გქონდეთ. მადლობთ.